ანგარიში ვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. Pirdapiri saubari Ekaterinzes tanis maestroze. Საღამომშვიდობა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. 7 ნოემბერთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიების აზრი ორად გაიყო. ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს თარიღი ხელისუფლებას მუდმივად უნდა შევახსენოთ და ამისთვის ქუჩაში გამოსვლას გეგმავს. მეორე ნაწილის აზრით, საკრალურმა თარიღებმა კარგი არაფერი მოგვიტანა და მათი აღნიშვნა მათ შორის 7 ნოემბრის აუცილებელი არ არის. როგორ აპირებენ პროტესტის გამოხატვას? შეუერთდებათ თუ არა საზოგადოების დიდი ნაწილი და ვინ არიან ის ადამიანები, ვინც 2007 წლის 7 ნოემბერს მომიტინგებს ფიზიკურად გაუსწორდა. Ამ თემებზე დღეს პირდაპირი საუბარი ეკა ბესელიასთან გვექნება. Გადაცემის მეორე ნაწილში კი რეალურია თუ არა მსოფლიო ბანკის რეიტინგი, რომლის მიხედვითაც საქართველოს სამაგალითოა ბიზნესის რეგულირების რეფორმების ტემპის თვალსაზრისით. Ანუ მარტივად რომ ვთქვათ, გადავსხედით თუ არა ზაპოროჟეციდან მერსედესში. Ამ თემაზე ექსპერტთან ეკონომიკის საკითხებში ნოდარ ხადურთან ვისაუბრებთ. Când ucurept pirda prisaubar, ce nu este Maria, ca beselia, ca batonoi, ca mogesalmebit, pirda prisaubar, studia. Pirul ducim indașe, ca kit hoci, nu imbeș, da, gegmi li acții, șe, sahe, brum, sa copoisti, zertinați, li orteba, ertinați, li aramiram, da, da, cuci, tu când răzganeți, ha de troma, pirept, monați, li vom iru, tam acția și rat, omrarist, cu ani motivații. E ca pirul ducim inda, uțile plat, cam avehma, urot, cu ani televizii, operatorii, sa da, jurnalisti, sa admin, ca hurțele, budzala, da, bispat. Iar tidi ma dulum, ha de ce? Maș potep, smeru, gurțu, pleba, damțos, rogurț, ce mi-a cotmes mucala, ca sromilit, fhedavro, am controlirebadi, medii, spiro, bepsi, rodesat, arsevops, sarkmeli, tavisupali, situis, ta obiecturi, informații, smihebis, romliskena, cuke, mie marta, ise, budzala, doba. Ეს არის ჩემთვის ძალიან საგანგაშო და არამარტო სოლიდარობას უცხადებ ამ ადამიანებს და თქვენს ტელეკომპანიას, არამედ ასევე მინდა მივმართო კიდევ ერთხელ საერთაშორისო და უფლებადამცველ ორგანიზაციებს, რომ ასეთი ფაქტების მიმართ ნუ შეაჩვენ კურს და გაცილებით უფრო მკვეთრი და სწრაფი უნდა იყოს რეაგირება, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა და ეს არ არის ის ფაქტები, რომელსაც მხოლოდ Sam Zimri Stolpasi განცხადებები უნდა ვისმინოთ. Მადლობა მხარდაჭერისთვის და ჩვენ გამოხატავთ იმეც, რომ ობიექტურად გამოიძიებენ ორივე ფაქტს, რომელიც მაესტრო შეეხებოდა. Ეხლა რა შეეხება ეკა 7 ნოემბერს? Არ ვიცი, რამდენად შეიძლება იწვევდეს 7 ნოემბრისადმი პროტესტის გამოხატვა, როგორც ალადობის აქტისადმი პროტესტის გამოხატვა, ასრთა სხვადასხვაობას, მაგრამ მე მიმეჩნია ჩემს მოქალაქეობრივ მოვალეობად, ისევე როგორც ფიქრობ სხვასაც ასევე უნდა მიაჩნდეს, რომ 7 ნოემბერს, როდესაც ამ რეჟიმმა ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი ანგარის წორება მოუწყო მშვიდობიან მომიტინგეებს, მოშიმშილეები დაარბია, 8-ზე მეტი ადამიანი აღმოჩნდა იმ დღეს საავადმყოფოში, სამი ადამიანი დღემდე არის ყველაზე ტრავმირებული, ესენი არიან გიორგი თევდორაშვილი, ნიკო დიდიშვილი და ვახტანგ გინასარიძე, რომელთაც უმძიმესი ტრავმები მიიღეს. Და მართლაც ყველას ყურადღების მიღმა არის დარჩენილი ეს ადამიანები. Როდესაც ტელეკომპანია იმედი დაარბიეს, გამორთეს, ტელეკომპანია კავკასია დაარბიეს და გამორთეს, და ეს იყო ყველაზე მასშტაბური გამძინვარებული ადამიანების იერიში საკუთარ მოსახლეობის მიმართ და ჩვენ დღეს ნახეთ თქვენი ეთერით ის კადრები, ცნობილი კადრები, რომელმაც არ შეიძლება კიდევ ერთხელ არ შეგცრას. Თუ ვინმე დღეს იმის განცდა აქვს, რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ წარსული და ამაზე პასუხისგებლობის საკითხი უკვე ძალიან გვიანია, ძალიან ცდება, იმიტომ რომ თუ პასუხისგებლობა დღემდე არავის არ აუღია საკუთარ თავზე 7 ნოემბრისთვის, ეს იმას არნიშნავს, რომ სამოქალაქო საზოგადოება და უფლებადამცველები ამ დღეს უნდა ხვდებოდნენ ჩვეულებრივად. Ამიტომ რა არის, როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს თქვენი მიზანი, როდესაც 7 ნოემბერს მოაწყობთ აქციას? Ვის რას ვაჩვენებთ?
Pirueli kshi es aris saciro, sazogadoebistvis, romelnats unda gaatsnobiero sakutari pasxvis gebloba da movaleoba tavisi kveqnis cinashe da es movaleoba gulisxobs imas rom tu zaladobas ar urikdebi da tu arakhar მორჩილი იმ რეჟიმის მიმართ, მას კიდევ ერთხელ უნდა შეახსენო, რომ 7 ნოემბერი არ დაგვიწყებია და ამ ხელისუფლების მიმართ შეურიგებელ პოზიციაზე დგეხარ, რომ 7 ნოემბრის დღეს კიდევ ერთხელ უნდა შეახსენო მათ, რომ პასუხისგებლობა აიღონ, კიდევ ერთხელ უნდა მოითხოვონ დამნაშავეების დასჯა და საზოგადოება უნდა აჩვენოს, რომ არ არის ის გულგრილი ასეთი მძიმე ფაქტების მიმართ, როდესაც ამას ხელისუფლება ჩადის. დღეს კიდევ ერთხელ შეგვახსენეს ფრანგებმა, რომ მათი საპროტესტო მასშტაბური მანიფესტაციები და გამოსვლები, მათ შორის ისეთი მძიმე ფორმებით, როგორიც არის აეროპორტებისკენ მიმავალი გზების გადაკეტვა, რკინიგზების ბლოკირება და ასე შემდეგ, ეს არის მათთვის ის დასაშვები, ცივილიზებული ფორმა პროტესტის გამოხატვისა, რომელიც ერთი კონკრეტული სოციალური აქტის მიმართ არის მიმართული. Ჩვენ უკაცრავად, მაგრამ ეკა იმ დღეს არამარტო დაგვარბიეს, პრაქტიკულად არნახული მასშტაბის ვანდალიზმი ჩაიდინა ხელისუფლების, იყო სისხლის სამართლის დანაშაული. Ეს იყო არამარტო კონსტიტუციის დარღვევა, ეს იყო ყველა იმ საერთაშორისო აქტის და ნორმის დარღვევა, რომელიც ავალდებულებს ხელისუფალს და ითმინოს და თუ არ ითმინოს ყოველ შემთხვევაში არ უნდა დაარბიოს მშვიდობიანი მომიტინგე და არ უნდა დაანგრიოს ტელევიზია და არ უნდა დაასახიჩროს ადამიანები. თუმცა დღემდე არა თუ არავინ დასჯილა, ქალბატონო ეკა, არამედ არც გამოვლენილან ის ადამიანები, იმ ადამიანების სახელები და გვარები, ვინც ეს ჩაიდინა, ვინც დაგეგმა და ჩაიდინა რეალურად ეს 7 ნოემბერს. გეთახმებით, ეს არის სწორედ პრობლემა. რატომ ვერ მიაღწია ამას ვერც პოლიტიკურმა სპექტრმა, ვერც საზოგადოებამ, როგორ ფიქრობთ? როგორ ჩანს არის საკმარისი ძალის ხმევა იყო გამოჩენილი? არისო, როგორ ჩანს საკმარისი ძალის ხმევა, რომ ჩვენ მინიმუმ იმას ვერ მივაღწიეთ, რომ ვანო მერაბიშვილი, რომელიც იყო მაშინას პოლიციის პირველი პირი, ზურაბ ადეიშვილი დღეს ისევ თანამდებობებზე არიან და თუნდაც ისინი არ გადადგნენ თანამდებობიდან, არათუ ის რომ პასუხისგებლობა, სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ აიღეს. სააკაშვილი გადადგა, მაშინ გახსოვთ თქვენ 7 ნოემბრის დარბევას მოყვა სწორედ ეგ მისი გადადგომა, რითიც მან ირიბად ევენტუალურად აღიარა საკუთარი ბრალი და პრაქტიკულად ამით დაადასტურა, რომ მას მიუძღოდა პოლიტიკური და სასისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა, თუმცა ამას მოყვა მერე შემდგომ იანვრის არჩევნები. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, 7 საათზე, როდესაც ეხლა 7 საათზე 7 ნოემბერს დაგეგმილია პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია და ეს არის ორგანიზებული თავისუფალი აზრის სახლის მიერ. ჩვენ უერთდებით არავართ ორგანიზატორები, მაგრამ სახალხო კრების ინიციატივა ჯგუფი და მეც მათთან ერთად, როგორც უფლებადამცველები, უერთდებით ამ საპროტესტო აქციას, რომელსაც ექნება შეხსენების და ამავე დროს მე ვფიქრობ გარკვეულწილად მორალური პასუხისგებლობის მატარებელი განწყობაც იქ იქნება, როგორც ორგანიზატორებს ვესაუბრე. ღირსების წიგნი, სადაც ჩანაწერები გაკეთდება, კიდევ ერთხელ იქნება კადრები ნაჩვენები. მე ვაპირებ, რომ კიდევ ერთხელ დავაყენო ხელისუფლების პასუხისგებლობის საკითხი, მათ შორის იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლების მოთხოვნა, რომლებიც 7 ნოემბრამდე და 7 ნოემბრის დღეებში და იმ შემდგომაც იქნენ დაპატიმრებული და დღესაც ციხეში არიან. და კიდევ ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი თარიღია დღის წესრიგში, დღეს ქვეყნის პოლიტიკურ დღის წესრიგში. ეს არის 25 ნოემბერი და 7 ნოემბერს უნდა მოგვიანებით ამ თემაზე, რადგან ამ დაგეგმილი აქვს უფრო ვრცლად გასაუბრები და შეჯიბინდო და გამება. ჯერჯერობით მოდით ისევ 7 ნოემბერზე ვისაუბროთ, კერძოდ კი იმაზე, სად იქნება გარდა პარლამენტისა აქცია? არის კიდევ სადმე დაგეგმილი მაგალითად იმედთან ან რიყეზე, სადაც ასევე მოხდა დემონსტრანტების დარბევა? აქცია და ეს ღონისძიება არის პარლამენტის წინ. შესაძლოა სხვა ადგილასაც გარკვეულმა ჯგუფებმა, ისე როგორც ეს იყო წინა წლებში, დაგეგმონ ასევე სხვა ტიპის ღონისძიება, მაგრამ ის აქცია, რომელიც არის პარლამენტის წინ დაგეგმილი, არის ძალიან კარგად ორგანიზებული და იქნება ძალიან მწვავედ წარმოჩენილი ყველაზე მტკინეული თემები, რომელიც ახლავს 7 ნოემბრის ემოციას. ის კადრები გახსენებული და ამით იქნება, მე ვფიქრობ, ყველაზე ნათლად კიდევ ერთხელ დღის წესრიგში დასმული
ასხის გლობის საკითხი ხელისუფლების. იქნება ბუნებრივია გამოსვლებიც, იქნება განცხადებები, იქნებიან პოლიტიკოსები, უფლება დამცველები, მათ შორის ისაა. აბა ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონაკა საზოგადოების აქტივობა. რამდენადაც მახსოვს ერთი წლის წინ 7 ნოემბერს არც ისე ბევრი ხალხი იყო ამ აქციაზე. როგორ ფიქრობთ, ხომ არ დაიღალა ხალხი, ასე ვთქვათ, ქუჩის აქციებით და ქუჩაში აქტიურობით? Elita აქტიურობას შუჩი. ეკა იგრძნობა დაღლაც უიმედობაც, ნიჰილიზმით, თითქოს ხელის ჩაქნევაც, მაგრამ მეორეს მხრივ იგრძნობა საოცარი მოთხოვნილება საზოგადოების დიდი ნაწილის, რომ დაიძრას პოლიტიკური პროცესები ამ მკვდარი წერტილიდან და უიმედობიდან გადავიდეთ უფრო მოქმედებაზე, მაგრამ იცით როგორ არის, აი სიტყვებმა ძალა დაკარგა და ყველა ელოდება კონკრეტულ მოქმედებას. ყველა იცი რომ აი ეს ადამიანი რომელიც მარტო შერჩა რეპრესიულ რეჟიმს და აღმოჩნდა ძალადობის პირისპირ დაუცველი, განსაკუთრებით ის ხალხი, რომელიც რეგიონებში ცხოვრობს, ჩამოდიოდნენ აქციებზე, ბრუნდებოდნენ უკან და ვერ ვახერხებდით მათ დაცვას. ამ ხალხში რომ დღეს ესეთი უიმედობა არის დასადგურებული, მე არ მიკვირს, მაგრამ ჩვენი ვალდებულება სწორედ ამაშია, რომ ნიჰილიზმი უნდა დააძლევინო, ძალა უნდა დაინახოს და იმედი უნდა გაუჩნდეს, რომ ეს პროცესები, მიუხედავად იმისა, რომ ვერ დასრულდა ამ სამი წლის განმავლობაში, ჩვენ ბრძოლა არ შეგვიწყვეტია, ეკა. და თუ დღეს საზოგადოებას აქვს ისეთი განცდა, რომ არ ღირს კიდევ ერთხელ ქუჩაში გამოსვლა, მას მე შევახსენებდი გენიალური სიტყვებით, რომელიც ბატონმა მინდია უგრეხელიძემ თქვა 29 სექტემბერს, ამ არაჩვეულებრივმა მამულიშვილმა და სამართლის სფეროში მე ვფიქრობ ყველაზე დიდ განზომილება, ვინც ყავს სწორედ ბატონ მინდია უგრეხელიძე ყავს ხეს. მან თქვა, რომ იცი რა, აქციის, манифестаციის, საპროტესტო ფორმების იგნორირება, როგორც საშუალების გამოხატო შენი პროტესტი ცივილიზებულად, ეს არის თვით იზოლაცია, თვით ლიკვიდაცია, ეს არის უგუნური გზა, ეს იგივეა, რომ მონადირემ თქვას უარი თოფზე მხოლოდ იმიტომ, რომ არასწორად გაისროლა ან მიზანში ვერ მოახვედრა. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ თვითონ ის საშუალების დისკრედიტაცია კი არ უნდა მოახდინო, ქუჩაზე კი არ უნდა თქვა და აქციას, რომ ის არ ვარგა. საკუთარ დაგეგმაში და სტრატეგიაში უნდა დაინახო შეცდომა და უფრო უკეთ უნდა მოემზადო ამ აქციისთვის. ქუჩა ვერასოდეს ვერ დაკარგავს იმ მაგიურ და ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკური იარაღის ძალას, რომელმაც ყოველთვის უნდა მოახერხოს ასეთი ტიპის რეჟიმზე ზემოქმედება. ამიტომ შეგვიძლია თუ არა დავასახელოთ საქართველოში თუნდაც ერთი პრეცედენტი, როდესაც ხელისუფლებამ დათმო ქუჩის აქციების შესახებ. სწორედ ქუჩის აქციები დათმო, ეკა. აი მოდით გავიხსენოთ. სააკაშვილი გადადგა სწორედ 7 ნოემბრის გამოსვლის. თუმცა რამდენად იყო ეს დათმობა, ქალბატონო, ეკა, ვინ მოიპოვა საბოლოო გამარჯვება? ეს სხვა თემაა, მაგრამ აი დათმობა და იძულება, რომ დაეხია, უკან მოხდა სწორედ საპროტესტო აქციების დროს. როდესაც ის გადადგა, ის იძულებული გახდა ხალხისთვის, აი იცი როგორ იყო, აი მღელვარების ტალღა, პროტესტი იმდენად მასშტაბური იყო, რომ დაკარგა წონასწორობა მასში ხელისუფლებამ და იმიტომ ჩაიდინა შვიდი ნოემბერი. ფიქრობთ, რომ უფრო იმიტომ გადადგა საკაშ, რომ ან ანუ განახორციელა ხალხზე ძალადობა და თუნდაც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის უნდა ეჩვენებინა, რომ მან რაღაცა დათმო. ანუ ეს იყო არა საპროტესტო აქციების შედეგი, არამედ მათი ძალ ხელისუფლებისავე ძალადობა. საპროტესტო აქციები რო არ ყოფილიყო, არ ყოფილიყო 2 ნოემბრის გამოსვლა და პერმანენტული აქციები არ იქნებოდა, 7 ნოემბერი არ იქნებოდა სააკაშვილის გადადგომა, ანუ არ გაჩნდებოდა შანსი მისი ხელისუფლებიდან წასვლის. სხვა საკითხია, რომ მან ეს გამოიყენა საკუთარი ძალაუფლების უზურპირებისთვის უკეთ, ვიდრე ეს მოახერხა მაშინ ოპოზიცია, რომელმაც 20 იანვარი ვერ გამოიყენა ეფექტურად. სხვა საკითხია ის, რომ შემდგომ საპარლამენტო არჩევნები, რომელიც იყო ასევე მეორე ტურის ტოლფასი, ვერ გამოიყენა მაშინ ოპოზიცია და ადგილობრივი არჩევნები, რომელიც ვადაზე ადრე დაინიშნა, რომლის მიმართ მე ვრჩები ისევე ნეგატიური განწყობით, როგორიც ვიყავი მაშინ და მე აქ თქვენს ეთერში ვცაუბრობდი ამაზე, მაშინაც ის სააკაშვილმა გამოიყენა სათავისოდ. ანუ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ეხლა იმაზე სწორედ, რომ როდესაც ეს შანსი ჩდება ხალხისთვის სწორედ საპროტესტო აქციების შედეგად, რომ განთავისუფლდეს რეჟიმისგან, უფრო გონივრული და ბრძნული სტრატეგია ამოსაფიქრებელი. და კიდევ ერთი რამეა საჭირო, იცი როგორ არის, რაღაც ბრძოლის ველზე რო გადიხარ, იქ უკან აღარ უნდა მოიხედო. ბატონღაც ეს ბრძოლა ბოლომდე ვერ მივიდა. ყოველთვის პოულობდა სუსტ ადგილებს ხელისუფლება ოპოზიციის შიგნით, რომლის საშუალებითაც ის ახერხებდა, რომ პროცესები შეეჩერებინა.